საქართველოს გაუმარ! ჯა! საქართველოს საქართველოს გაუმარ! Spesoperațiile საგლობის spiriadi შემადგენლობა დაბრუნდა შეჯიბი კემბრიანი პატრულიდან, რომელიც მიმდინარეობდა ერთი თვის განმავლობაში დიდ ბრიტანეთში. Პირადმა შემადგენლობამ აიღო ოქროს მედლები. Მოცემული შეჯიბის დროს მიიღო საკმაოდ რთული დავალებები და აღასრულა ის წარმატებით. Ეს არის კიდევ ერთი დასტური იმისა, რომ საქართველოს თავდაცვის ძალების სპეციალური ოპერაციების საგლობის თითოეული მებრძოლი არის მაღალ პროფესიონალი მსოფლიო დონის. Და მათ შესწევს უნარი ნებისმიერ დროს შეასრულონ მათ წინაშე დასმული ამოცანები. Ულოცავთ ბიჭებს ამდი წარმატებას, მათ ასახელეს ქვედანაყოფი ქართული დროშა საქართველო.